რამდენიმე დღის წინ საქალაქო სასამართლომ კარფურის წინააღმდეგ ქართული მწარმოებლებისა და დისტრიბუტორების სარჩელები წარმოებაში მიიღო. ქართული კომპანიები კარფურს სამართლებრივი საფუძვლის გარეშე საკმაოდ სოლიდური თანხების ჩამოჭრას ედავებიან. საქმე საკმაოდ მასშტაბურია და იმ ფონზე, რომ ბიზნეს დავაზე BMG-ის მაყურებელს ინფორმაციას ეტაპობრივად პროცესების განვითარების შესაბამისად ვაწვდით, რამდენიმე დღის წინ ჰქონდა შესაძლებლობა, რომ კარფური საქართველოს ხელმძღვანელობასთან ამ საკითხზე კითხვები დაგვესვა. კრისტოფ ორსე გიორგი საკადესთან ინტერვიუში ამბობს, რომ დავის დეტალებზე ვერ ისაუბრებს, თუმცა აღნიშნავს, რომ კომპანია საქართველოში შემოსვლის შემდეგ 800-ზე მეტ მომწოდებელთან თანამშრომლობს. რაც შეეხება კონტრაქტებს, რომელიც სასამართლოში სადაო გახდა. ამაზე კარფურის საქართველოს დირექტორი ამბობს. ადგილობრივ და საერთაშორისო მომწოდებლებთან კარფურის მრავალწლიან ორმხრივად სასარგებლო პარტნიორობის საფუძველს წარმოადგენს ხელშეკრულება, რომელიც მრავალჯერ განხილული, შეთანხმებული და ხელმოწერილია ორივე მხარის მიერ და სრულ შესაბამისობაშია ადგილობრივ კანონმდებლობასა და ნორმებთან. ჩვენი ხელშეკრულებები ემყარება საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკას. როდესაც საქართველოში შემოვედით, ყველა მომწოდებელს გაუღვეთ კარი. მრავალი წლის განმავლობაში ვაწარმოეთ მოლაპარაკებები მომწოდებელთან, ახალი არაფერია, მათ იციან ხელშეკრულების პირობები, ასე რომ არაფერი შეცვლილა. ამ მოცემულობაში და ამ რეალობაში სასამართლო დავა, რა თქმა უნდა, გრძელდება. ივა ჭყონია, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი, გიორგი ცერცვაძე, იურიდიული ფირმა JNT Consulting-ის მმართველი პარტნიორი და ალექსანდრე ნაჭყაპია, Nexia Illegalis იურიდიული მომსახურების ხელმძღვანელი შემოგვიერთდნენ ამ ბიზნეს დავაზე სასაუბროდ. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. სარჩელების საქალაქო სასამართლოშია, რომელიც წარმოებაში მიღებულია. ჩვენ გქონდა შესაძლებლობა დღეა რამდენიმე კვირის წინ შეიძლება ითქვას, რომ თვეზე მეტია უკვე მიღებული სარჩელი და მაინც სასამართლოს მივესალმები აქედან, რომ არ დაგავიწყდეთ აქ ვართ. რა ვიცი, დროზე დაიწყება და დროზე მიხვდებიან ზოგ-ზოგიერთები, სად არიან ზოგადად და გადასარევ ძალიან დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, გიორგის, ძალიან დიდი მადლობა თქვენ გუნდს, რომ შესანიშნავი ინტერვიუ, ალბათ ვერც ვინატრებდით ესეთ კარგი ინტერვიუს, რომელიც ამ ბატონთან იყო. კარფურის წარმომადგენელთან ფაქტურად მან ილუსტრირება გააკეთა ყველა იმ პროცესების და იმ პრობლემატური საკითხების, რაც ხდება, რა თქმა უნდა, საერთაშორისო პრაქტიკა, საერთაშორისო ხელშეკრულებით ხელმძღვანელობენ, სადაც არაერთ ქვეყანაში სერიოზული პრობლემა შეუქმნეს ადგილობრივ მწარმოებელ კომპანიებს. ჩვენ ამის მაგალითები მრავლად გვაქვს და აქ ხა ჩემზე უკეთესად ისაუბრებენ და სწორედ ეგ არის პრობლემა. კი ბატონო, გაუღებს წარმოებლებს კარი, საკმაოდ ფართოდ გაუღებს ბაზარზე რომ შემოვიდნენ. რა თქმა უნდა, არის ჩვენი შეცდომაც, იმიტომ ფაქტიურად ჩვენ რაღაც კუთხით ცუდი უხეში სიტყვა ვიტყვი, მაგრამ უნდა ვთქვა, დავხამდით და რაღაც შევყევით საერთაშორისო ბრენდი, იმიტომ რომ მაშინ იყო ჩვენთვის აბსოლუტურად ესეთი wild forest, ვიხმარ ამ სიტყვას, თუ შეიძლება, მაგრამ ამ ურანტყეში ისე შევედით, რომ უკანა გზა სამწუხაროდ რაღაცეთი არ დავიტოვეთ, მაგრამ გამოსავალი, რა თქმა უნდა, ყოველთვის არსებობს, არის იქ საკმაოდ სერიოზული პრობლემა, თუნდაც აი ყველაზე ელემენტარულს გეტყვით, როდესაც საერთაშორისო ხელშეკრულება მიუღებელი და საერთაშორისო ხელშეკრულება არ არის, ხელშეკრულებაში ზოგადად რაც წერია, ის ყველაფერი მიუღებელი და ბიჭები უფრო დეტალურად ახსნიან ამასთან დაკავშირებით. აქ ყველაზე მთავარი რა არის, კარფურთან რატო არის ყველაზე დიდი პრობლემა კომპანიებს, ვისაც დაწყებული აქვს. აქვთ კოლოსალური თანხები გადახდილი შესვლის გადასახადში. რომლითაც ფაქტიურად ჩვენ ყოველწლიურად გაიძულებს, რომ რაღაც უფრო და უფრო მეტი წაგართვას შემდეგ პირობები მოგთხოვოს და არის რიგი შემთხვევები, როდესაც ახალ ობიექტებს ხსნის იგივე სადისტრიბუციო და წარმოებელი კომპანიების ხარჯზე კოლოსალურ თანხებს ახდევინებს და იქ ინტერვიუში ერთ-ერთი თემა რა თქვა, რომ ჩვენ ვართ ინვესტორები და ჩვენ ზარალზე იმიტომ გავდივართ, რომ ინვესტიციას ვდებთ. ეს სრული არ ვიცი ხა ელემენტარულად ვისაც ისმის ფინანსები მიხვდება, რომ ეს არის მტკნარი სიცრუე ზარალში, მაგის გამო უბრალოდ ვერ გავა და პირიქით ჩვენივე გადახდილი გადასახადებით ჩვენ მიერ მიწოდებული პროდუქციის ხარჯზე, რომლის თანხაცაც რა თქმა უნდა ერთი დროულად არ გვიბრუნებს და რაღაც გაურკვეველ თანხებს აჭრის კომპანიებს იმ მაღაზიებში, სადაც საერთოდ შესული არ არიან. ხსნის აქ არანაირ ინვესტიციაზე საუბარი არ არის. ეს ნებისმიერი წერტილი, რაც მე მგონი 1500 წერტილამდე გვაქვსოთ, მე ვამდელი გვამართ, ყველა აქ აბსოლუტურად ნაქირავები. და ჩვენივე თანხებით ატრიალებს ხა წარმოიდგინეთ პურ პროდუქტები და რძის პროდუქტები, რომელსაც იღებს ფაქტიურად ყოველდღიურად, რომლის რეალიზაციაც ხდება ყოველ დღე. 30-ე და მე-60 დღეს რო გადაუხდით თანხას, წარმოიდგინეთ რაზე არის, რამ წარმოებლების ხელშეწყობაზეა და რა ფერმერების ხელშეწყობაზე არის. თქვენი სიუჟეტი იყო, მაგალითად იყო ერთ-ერთი ყველის წარმოებელი ბაგრატ მეზურნიშვილი, თუ არ ვსწრები, რომელიც ჩამოაქცია, აგრეთვე ერთ-ერთი პატარა წარმოება, რომელიც
თუ არ ვხვდები რაღაც ხელსახოცებს თვალის გაღად ესე და მოგკითხოს დავსვლა დაგითმობთ ეთერს რომ თქვენი არგუმენტები რაც ამ სარჩელში არის მოვისმინოთ კრისტოფორსი ამბობს რომ ამ ხელშეკრულების დეტალები რა თქმა უნდა წინასწარ იყო შეთანხმებული ცვლილებები არ ყოფილა ამ ხელშეკრულებაში ანუ რატომ იქცა ეს სიურპრიზად იმ ხარისათვის რომელსაც თქვენ წარმოადგენთ ანუ მოდავე მხარეს ვინც წარმოადგენს რა იყო ამაში შეცვლილი და რა იყო ახალი გიორგი დავიწყოთ ალბათ ჯობია დიდი მადლობა პირველ რიგში იმისთვის რომ ყურადღებას უთმობთ ამ თემას, იმიტომ რომ მართლა ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, პრაქტიკის დამდგენი უნდა იყოს ის სასამართლო გადაწყვეტილება, რომელიც ალბათ აუცილებლად გამოვა. მე მინდა პასუხი გავცე აი ამ ტერმინს, რომელიც საქმეში ჩაუხედავ ადამიანებისთვის გაცილებით უფრო ესეძღერს, რომ საერთაშორისო პრაქტიკას შეესაბამება ეს ხელშეკრულება. თუ იმას გულისხმობთ, რომ ხელშეკრულება ინგლისურად არის დაწერილი და ამის გამო ვანიჭებთ მათ საერთაშორისო სტატუსს, თორემ იმაში, იმ ხელშეკრულებაში, რომელიც ჩვენ წავიკითხეთ, საერთაშორისო პრაქტიკის, საუკეთესო პრაქტიკასთან შესაბამისობაში მყოფი არაფერი არ არის. შეუძლებელია საერთაშორისო პრაქტიკასთან შესაბამისობაში იყოს ბოდის ვიხდი, მაგრამ არც თუ ისე კარგი ინგლისურით, გაუგებარი გრამატიკული კონსტრუქციებით, უცებ ჩაბეჭდილი ხუთი სიტყვა, რომლის უკანაც დგას მომწოდებლისთვის ჩამოჭრილი 75,000 ლარი. არ მგონია ეს რომელიმე საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკას შეესაბამებოდეს. შეიძლება პატარა კომპანიისათვის მნიშვნელოვანი დიდი თანხა იყოს და მსხვილი მწარმოებლებისათვის შესაძლოა არც ისე, ანუ 75. არა, რა მნიშვნელობა აქვს ლარი, 5 ლარიც რო იყოს, არა სწორად ჩამოჭრილი, ესე ვთქვათ, ესეც ამაზეა საუბარი, მაგრამ მაგალითად, როდესაც ხელშეკრულების მიხედვით მხარე ელოდება, რომ ჩაერიცხება 12,000 ლარი და ერიცხება 697 ლარი. და როდესაც არ არსებობს, რაც ყველაზე მთავარია, არანაირი ახსნა და დასაბუთება, რატომ 697 და არა მაგალითად 892. ანუ ეს ციფრები კარფურთან მოძრაობს აბსოლუტურად ქაოსურად, რომელსაც არ აქვს არანაირი ახსნა, არანაირი საფუძველი და კიდე ერთი მნიშვნელოვანი რაც აუცილებლად უნდა ითქვას, რაც საერთაშორისო პრაქტიკას არ შეესაბამება, არის ის, რომ კარფურის მოქმედებები არ ჯდება მის მიერ საერთაშორისო პრაქტიკის შესაბამისად აღიარებული ხელშეკრულების ფარგლებშიც კი. ანუ კარფური ამ ხელშეკრულების მიხედვით არ მოქმედებს. ის მოქმედებს კონკრეტულ შემთხვევაში მიზანშეწონილობის მიხედვით, ეს ჩვენი დასკვნა 4 კომპანიის ურთიერთობა გავაანალიზეთ ჩვენ კარფურთან სანამ სარჩელს შევიტანდით და აი მარტივად რო ვთქვათ, ძალიან ისეთი არ მინდა ახლა ესეთი კაცრი შეფასება გამომივიდეს ქუჩური მეთოდით, რომ შეხედა მაგალითად, რომ კარგი ნავაჭრი აქვს კომპანიას, დიდი თანხები აქვს, იქიდან თავისი შეხედულებით წვეთს რამდენი ჩამოაჭრას. ამას არაფერი საერთო არ აქვს. ბატონყმობასთანაც კი, ანუ იქაც კი რაღაცა მაგალითად ვახტანგ მეფშის სამართლის წიგნი რო აიღოთ, იქაც რაღაცა გაწერილი იყო, რომ აი ყმას ეს უფლება აქვს და ბატონს ეს უფლება აქვს. ესეც კი არ არის. მოდი ძალიან საინტერესო, მასენ სხვათა შორის ანუ არ იყო თითქმის ყველა კომპანია მომართა, ითხეს რომ ანუ რაღაც ლოიალობის პროგრამის რაღაც წევრობის ჩამოგეჭრა ამდენი, კარფურის კლუბის წევრი გაგხადეთ და გიხაროდეთ, ჩამოგეჭრათ ამდენი. მკითხე მინდა შენი წევრობა, ლოიალობა, ანგლოვოთი მომსახვა. ანუ დაუკითხავად აბსოლუტურად, ну ყველაზე ცუდი რაც არის, შემდეგ უკვე ჩვენ ღია ვართ კომუნიკაცია ყველაზე აბსოლუტურად დახურული სივრცე არის, აბსოლუტურად ნებისმიერ მომწოდებელს შეგიძლია კითხოთ, რომ მათთვის ყველაზე რთული კომუნიკაცია არის კარფურთან. ელემენტარული შემიძლია ვილაპარაკო, რომ ჩვენ შეკრებებზე თითქმის 100% კომპანიების პრობლემა აქვს შედარების აქტი, ელემენტარული ხო წლის ბოლოს შედარების აქტი გვჭირდება, რომ რამდენი გაქვს ჩემი ვალი. ჯერ მე მგონი არ ყოფილა პრეცედენტი, რომ ვინმეს ცხელი მოეწოს, რომ კი ბატონო თქვენი ვალი მაქვს ამდენი. 2012 წლიდან დღემდე კარფური არის საქართველოს ბაზარზე. ეს პრობლემა დადგა დღეს ან ბოლო წლებში, რასაც მე ივასგან მომისმენია, ბევრად ადრე ვიდრე სარჩელი იქნებოდა. თუ ეს პრობლემა არის რაღაცა მიმდინარე რეჟიმში და კომპანიები სხვანაირი ურთიერთობით აგვარებდნენ, ან სხვა პირობებით აგვარებდნენ. რა თამაშის წესებით ხდება? 9 წელია კომპანია არის დაიწყეს მომდე ვიტყვი რომ ეს რა თქმა უნდა ეს ფაქტიურად ასოციაციის შექმნის დღიდან ეს პრობლემები იდგა რა თქმა უნდა ჩვენ არაერთხელ გვქონიან კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით შეხვედრა მაგრამ იყო რაღაც
დამაბკოლებელი საკითხები რამოდენიმეჯერ თქვა წერილობითაც მივმართეთ, რომ შეხვედრა გვინდოდა, ამ საკითხზე საუბარი გვინდოდა, შემდეგ რიტეილერთა ასოციაცია შეიქმნა, ამ პლატფორმაზეც შევიკრიბეთ, ვისაუბრეთ და სხვათა შორის მათი ვერჩევა იყო, თუ პრობლემებს აწყდებით, წადით სასამართლოში და რა თქმა უნდა. აი ზუსტად ეგ მინდა ვიკითხო, სასამართლო მიმართულებით იყო ინდივიდუალური თქვა დავები, რატომ არ ხდებოდა, რატომ არ იყო ამასთან დაკავშირებით რეაგირება, რაღაც 9 წლის თავზე დღეს მივიღეთ რამდენიმე კომპანიის გაერთიანებული თქვა სარჩელი სასამართლოში ამ კომპანიის წინააღმდეგ, მაგრამ ეს დღესდამდგარი პრობლემა არის, რატომ არ იყო ელემენტარულად, 9 წელი ცოტა არ არის და ძალიან ბევრი კომპანია არის რეალურად Carrefour-ში წარმოდგენილი. 9 წელი ზოგადად მეტრია და 9 წლის შემდეგ იწყება ხოლმე ცვლილებები და დავიწყოთ სანდრო. გიპასუხებთ, ესე იგი იყო პრობლემები. ადრეც მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ ბოლო პერიოდში უფრო დიდ თანხების ჩამოჭრასთან გვაქვს საქმე და ამან მასშტაბებთან არის გვაქვს საქმე და ამან გამოიწვია მიწოდებლების ასეთი ინტენსიური მიმართვა სასამართლოსთვის. რეალურად რო გითხრათ ხდებოდა ასე, ანუ ყოველთვის ყოველ წელს ახდება ხელშეკრულება. არის გარკვეული თანხები, ანუ ახალი ხელშეკრულების დადების მომენტისთვის წინა წლის გარკვეული თანხები ყოველთვის იყო სადაო. თუმცა შეთანხმება იყო ხოლმე ასეთი, რომ მოდი აი რაღაც გარკვეულ მარკეტინგულ ბიუჯეტში ასვსამ გაგიქვითავ, ანუ იმას ვერ დაგიბრუნებთ, იმიტომ რომ უკვე თქვათ აუდიტს აქვს შემოწმებული, რაღაც ასეთი მსგავსი საუბარი მიდიოდა ხოლმე მხარეებს შორის. და შემდგომ წელს იგივე მეორდებოდა და კიდევ უარესი და განსაკუთრებით დიდი მასშტაბი ამან მიიღო 2020 წელს, როცა მაგალითად ძალიან ბევრი მაღაზიის გახსნის საფასური დაეკისრათ მიწოდებლებს, რომლებიც ხელშეკრულებიდან უბრალოდ არ გამომდინარეობდა. მე დავეთანხმები ბატონ გიორგის, არანაირი, ასე ვთქვათ, ხელშეკრულებაში არსებული ჩანაწერი Carrefour-ს არ აძლევს უფლებას, რომ ასეთი ფორმით მოითხოვოს მიწოდებლებისგან თანხის გადახდა. ანუ იქ ან მოთხოვნაზეც არ არის, უბრალოდ აჭრის, ნახეთ. მოთხოვნა ერთია, რომ მოთხოვო, რომ აი ეს თანხა, ანუ პირდაპირ რაღაც როგორც გიორგის სწორად ახსნა, ეკუთვნოდა ვიღაცას 12,000-ს, ჩაირცხა 600 და ნუ კომუნიკაციაზეც ვერ გავიდა, ვერც გაერკვა რაზეა ლაპარაკი, ნუ შემდეგ ვიღაც აუდიტებმა და რაღაცა დაასკვნეს და ჩამოგეჭრა, ოღონდ განსაკუთრებით მცირე ბიზნესის წარმომადგენლებისთვის ეს არის მომაკვდინებელი, იმიტომ რომ ფაქტიურად ვერ აგრძელებენ ოპერირებას და არაერთი კომპანია დაუკავშირდათ ბიჭებს და რა თქმა უნდა ახალ-ახალი სარჩელები კიდე მზადდება. რიგ შემთხვევაში სარჩელის მომზადების საშუალებაც არ ქონდათ სამწუხაროდ კომპანიებს და ვერც ერკვეოდნენ რა გაეკეთებინან და ამიტომ შეყოლდნენ და რა თქმა უნდა ხა კარგია, რაც უფრო მეტი მოთამაშე იქნება ბაზარზე, ჩვენ პირიქით მომხრევართ, რომ Carrefour-მა ოპერება გააგრძელოს, ოღონდ სწორი თამაშის პრინციპით უნდა გააგრძელოს და არ უნდა დაიჩაგროს არავინ, განსაკუთრებით ქართველი მწარმოებლები, მცირე და საშუალო. ხელოც საუბრობთ, რომ მეწარმეებს ხელს უწყობთ, ფერმერებს ხელს უწყობთ, ეს არანაირი ხელშეწყობა არ აქვს პირიქით. თითოეული მათთაგანი უფრო და უფრო მეტად ზიანდება. ნუ ერთადერთი სტანდარტულია ყველასთან ხელშეკრულება? სტანდარტული არ არის, ისინი ამბობენ, რომ სტანდარტულია ეს ხელშეკრულება ყველასთან, მაგრამ რამდენიმე პასაჟი, ასე ვთქვათ, ხელშეკრულებაში არის კარდინალურად განსხვავებული. ჩემი აზრით, თლათ ბოლომდე თვითონაც არ არის Carrefour-ი ჩამოყალიბებული და არ აქვს სათანდო პოლიტიკა ვისთან როგორ ხელშეკრულებას აფორმებს და ამ ყველაფერს აქვს ქაოსური ხასიათი და აუცილებლად მინდა აღნიშნო და ეს არ მინდოდა რომ გამომრჩენოდა იგივე პრაქტიკა, იგივე მიდგომა Carrefour-მა გააგრძელა სასამართლოს შესაგებელთან მიმართებაში. ძალიან საინტერესო. ანუ ჩვენ ან მაგალითად ჩვენი სარჩელი არის 60 გვერდი, ეყრდნობა რაღაც კვლევას, 4 კომპანიის ანალიტიკას, პლუს მართლა საერთაშორისო პრაქტიკა როგორია იმის ანალიზს და Carrefour-ისგან მივიღეთ შესაგებელი, რომელშიც წერია რომ ბოდიშით, მაგრამ ვერც ერთ ჩვენს არგუმენტს ამ ეტაპზე პასუხს ვერ გასცემს და პასუხს გასცემს გონივრულ ვადაში. უზენაეს სასამართლოს აქვს პრაქტიკა ამასთან დაკავშირებით 5-6 წლის წინ სხვა შორის ბევრი კომპანია მიმართავდა ამ მეთოდს რომ გაეწელა და ასე ვთქვათ უფრო მუნდოვანი გაეხადა დავის პერსპექტივა და ჩამოყალიბდა კონკრეტული მოთხოვნები რომელთაც უზენაეს სასამართლო თხოვს მხარეებს რომ მიუთითონ კონკრეტულად რატომ ვერ ახერხებენ შესაგებლის წარმოდგენას რა ასე ვთქვათ, დაბრკოლებებთან არის ეს დაკავშირებული და რაც ყველაზე მთავარია, კონკრეტულად რა ვადაში შეძლებენ წარმოდგენას. Carrefour-ის სარჩელში, უკაცრავად შესაგებელში არის ერთი აბზაცი, რომელიც დაკოპირებულია ფორმაში სამ სხვადასხვა ადგილას, რომ გონივრულ ვადაში
აუცილებლად გიპასუხებთ. პასუხი ეს არის აბსოლუტურად სანდროსთან. რა პერსპექტივას აჩენს ეს დავითს გაგრძელებისა იმ ფონზე, რომ უბრალოდ წარმოებაში მიღებული საქმე, მაგრამ სასამართლო პროცესები რამდენი ხანზე როგორც გრძელდება ჩვენს ქართულ სასამართლო სისტემაში, ეს ვიცით, რომ ძალიან კარგი კითხვაა. პრინციპში, როდესაც საუბარი იყო იმაზე, რომ ეხლა ხო არ გაჩნდა ეს პრობლემა, მე პირადად მაგალითად 2018 წლიდან მესმის დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციისგან და მისი წევრებისგან ჩვენ არაერთი შეხვედრა გქონია ამასთან დაკავშირებით. უბრალოდ თვითონ ბიზნესის სპეციფიკიდან გამომდინარე, მიმწოდებელი ყოველთვისერიდება, თუ რაღაც საოცრება არ მოხდა და აი ამ საოცარ ზღვარს მივაღწიეთ. ხა ჩვენ უკვე ქსელებთან, ასე ვთქვათ, დაპირისპირებას და იქ ყოველთვის იყო იმაზე მითითება, რომ აი მაინც ნებისმიერ შემთხვევაში დიდი ქსელია, ჩვენთვის ბაზარია, გვაწყობს, მნიშვნელოვანია და ამის გამო ყოველთვის ხდებოდა ხოლმე თავის შეკავება, ასე ვთქვათ, მაგრამ არსებობს რაღაც ზღვარი, რომლის იქითაც უბრალოდ ამ კომპანიებს არსებობა აღარ შეუძლიათ და რაც ყველაზე მთავარია, დროთა განმავლობაში ეს კი არ იწვევდა იმას, რომ Carrefour-ი ვთქვათ, გაცილებით უფრო მოკრძალებულად მოექცეოდა ამ კომპანიებს და როგორც ქართულად ამბობენ, ინამუსებდა და არ მოიქცეოდა ისე. სხვათაშორის გიორგი გითხრა, მაშინ გაგვაფრთხილა, რომ რაც უფრო გაწელოთ, უფრო მეტ პრობლემებს წინაშე და რეალურად ეგ პრობლემა იყო და საინტერესო მაგალითია, სანდრო საუბრობდა ზუსტად რამოდენიმე დღის წინ, რომ შევხვდით ერთ-ერთ კომპანიაზე, კლიენტზე, რამდენად სერიოზული პრობლემა შექმნა, იგივე სასამართლო გამომდინარე. საინტერესოა, რომ ანუ ქონდა დავა მსგავს სუბიექტთან არ დავასახელებ განზრახ მხარეებს, ქონდა დავა დაახლოებით იგივე შინაარსის იყო, ანუ ასე იგი ეს ჰიპერმარკეტების ქსელი ითხოვდა, რომ გაქვითულიყო მიწოდებულ საქონლის ნასყიდობის საფასური მარკეტინგული მომსახურების საფასურში, რომელი მომსახურებაც უბრალოდ არ იყო გაწეული. ну, აქედან გამომდინარე, დავა მოვიგეთ სასამართლოში. თუმცა ამას მოყვა ძალიან საინტერესო გაგრძელება. ესე იგი, ამ ქსელმა, რადგან გავლენა ქონდა სხვა ქსელზე, დისტრიბუტორი ამ სხვა ქსელიდან გამოუშვა. ანუ მარტივად რო ვთქვათ, აღარ მიიღო მისი საქონელი. ასე ვთქვათ, ბრჭყალებში, რადგან გაბედა ამ კომპანიამ და უჩივლა, დასაჯა. ანუ რო გაბედა და მოუგო სასამართლოს. ეხლა ხვდებით რატო გვინდა რომ კანონპროექტი შეიქმნას, რომ სასამართლოს გზით კი არ ვიაროთ. არსებობდეს რეგულაცია, რომ მას უფლება არ ქონდეს და მე სასამართლოში კი არ მივდიოდა პირდაპირ კონკურენციის სააგენტოს ქონდეს უფლება, ჩვენ არ გვინდა ფული დააჯარიმოს და სახელმწიფო ბიუჯეტში შევიდეს არასწორი ქმედების გამო, იმიტომ რომ ჩემი თანხმობის გარეშე რა უფლება აქვს, ჩემი კუთვნილი თანხა ჩამომაჭრას და არც ამიხსნას რას მაჭრის. ჩვენ რო ხელშეკრულებით გავაფორმებთ, რომ კი შენი შემოტანილი რეალიზებული იქნება თუ საკონსიგნაციო პირობა ამდენი ამ დღეს უნდა ჩამოგეჭრას. ბოლო კითხვა მაქვს, შედარებით მოკლედ დროში ჩავდეთ. სანდრო, თქვენ კითხავთ, წეღან ივამაც ახსენა, რომ რეალურად კომუნიკაცია შეუძლებელი იყო. თქვენ შემთხვევაში და თქვენს კომპანიასთან რომელთანაც თანამშრომლობთ, ამ შემთხვევაში იყო თუ რა რაიმე ფორმით ცდილობა მოლაპარაკების, განხილვის, რაღაც სხვა გამოსავლის მოძებნის და არის თუ არა და თანხმდებით თუ არა თქვენ თანხმდებით თუ არა, რომ სასამართლო იყო ბოლო გზა? ერთ-ერთ ჩვენ კლიენტთან ჩვენ დიდი ხნის ურთიერთობა გვაქვს და ძალიან მეგონა ნახევარი წლის განმავლობაში დაახლოებით ვცდილობდით Carrefour-თან მოლაპარაკება, სანამ სარჩელი აღეწრებოდა სასამართლოში. კომუნიკაციაზე გამოდიოდნენ, თუმცა ხშირად ერთი თვის დაგვიანებით, თქვათ, მეზე შეიძლებოდა არ ეპასუხათ. რამდენიმე შეხვედრაც მოვახერხეთ და გქონდა, თუმცა აი მარტივად რო გითხრათ, აი კედელს ვეჯახებით უბრალოდ, ანუ გვეუბნებიან, რომ ეს თანხები აუდიტმა შეამოწმა, იქ ჩვენი არგუმენტები ხელშეკრულებიდან გამომდინარეობდა თუ არ გამომდინარეობდა, არავის არ აინტერესებს, ანუ იქ აუდიტმა შეამოწმა, იმას ვერაფერს ვერ უზამენ და ნუ საბოლოო ჯამში უბრალოდ შეთანხმებას ვერ მივახციეთ. რაც შეეხება სასამართლოში არჩევების აღძვრის შემდეგ არავინ არ დაკავშირებია და ჩვენ არჩევებთან დაკავშირებითაც ასეთი ფორმალური შესაძლებელი არის შემოტანილი. იდენტურია ფაქტიურად ყველა არჩევი რაც შესულია და მათ შორის მინდა გითხრათ, რომ ეს არ წყდება კომუნიკაცია ჩვენთან და გთხოვენ და რა თქმა უნდა იურისტებს უკავშირდებიან და მიდის პროცესი და ახალ-ახალი კომპანიები კიდე დაემატებიან, რომელიც მათთვის ჯერ ცნობილი არ არის და ძალიან მალე გახდება და სანამ ეთერს დავასრულებთ, სანდრო, საინტერესო არის ჩვენ მქონდა ამასთან დაკავშირებით ვორქშოპი ასოციაციის წევრებს
პრობლემებს ჩაუტარეთ. გვახსოვს საერთაშორისო გამოცდილება რა ქონდა და რო ვისაუბროთ თქვა იგივე რომელ ქვეყნებში შეიქმნა პრობლემა და რა პრობლემები შეუქმნა Carrefour-მა. ანუ მსგავსი პრობლემები მარტო საქართველოში არ გაჩენილა, ზოგადად მსგავს ურთიერთობაში როგორც ჩანს ყველა ქვეყანაში იქმნება ხოლმე გარკვეული რეგულირების საჭიროება. ბევრ წამყვან ევროპულ და აზიურ ქვეყნებს აქვთ სპეციალური კანონმდებლობა შექმნილი. საქართველოში მსგავსი კანონმდებლობა, რომელიც სახელმწიფოს მიცემდა უფლებას, რომ თავისი ინიციატივით მივიდეს შეამოწმოს ქსელი, ანუ თქვათ დაადგინოს რამე დარღვევები ხო არა აქვს მიმწოდებლებთან ურთიერთობაში, ანუ მსგავსი კანონმდებლობა არ არსებობს. კონკურენციის სააგენტოს აქვს შემოწმება ჩატარებული, დასკვნა აქვს დადებული 2020 წელს, სადაც წერია, რომ კონკურენციის კანონიდან გამომდინარე დარღვევას, ასე ვთქვათ, ასე პირდაპირ ვერ ხედავს, თუმცა აქვს ასევე მოყვანილი სხვა ქვეყნის კანონმდებლო სპეციალური კანონების მაგალითები. და საუბრობს იმაზე, რომ საქართველოშიც საჭირო არის მუშაობის დაწყება მსგავსი სპეციალური კანონის შექმნაზე და ეხლა მოკლედ გეტყვით უბრალოდ რა კი ბატონო, ანუ ესე იგი რა ქმედებები არის აკრძალული ამ სპეციალური კანონმდებლობებით. მაგალითად თითქმის ყველგან, სადაც კი მსგავს კანონმდებლობა გვაქვს შესწავლილი, აკრძალული არის შესვლის გადასახადის დაწესება, რაც საქართველოში ცნობილი პრობლემაა. აკრძალული ქმედება არის და ასე ვთქვათ ეს ქსელი სახელმწიფოს მხრიდან დაისჯება, თუ დაუგვიანებს პროდუქციის ღირებულების გადახდას. ასევე ახალი ასორტიმენტის შეტანისთვის გარკვეული გადასახადის დაწესებაც აკრძალული ქმედება არის. ზოგ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, დაუსაბუთებელი მარკეტინგული მომსახურების ხარჯების დაკისრება ბრჭყალებში, ასე ვთქვათ, დაკისრებას გულისხმობ, როცა ქვითავს უბრალოდ ქსელი და არ იხდის მოსხურების საფასურს. ანუ ამ კანონმდებლობაში, რომელიც სხვადასხვა ქვეყნებში არის, მაგალითად დიდ ბრიტანეთში, ჩეხეთში, ლიეტუვაში, იაპონიაშიც არის, სამხრეთ კორეაშიც ამ სპეციალური კანონმდებლობა, ზუსტად ის პრობლემები არის ასახული, რასაც საქართველოში ჩვენ წავაწყდით. აქედან გამომდინარე შეიძლება ვისაუბროთ, რომ ეს სფერო მოწესრიგებას აუცილებლად საჭიროა. უახლოეს მომავალში გაიმართება ამასთან დაკავშირებით საკმაოდ მასშტაბური ფორუმი, სადაც მონაწილეობას მიიღებენ კონკურენციის სააგენტოს წარმომადგენლები, დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე იქნება მოწვეული. მოვიწვევთ აუცილებლად რიტეილერთა ასოციაციას და რიტეილერებს აქტიურად რო იყვნენ ჩართულები, წარმოებელთა ასოციაცია იქნება, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენი წევრი კომპანია და ჩვენ წარმოდგებით და წარმოჩენთ ყველა იმ პრობლემას, რომელიც წლების განმავლობაში არის დაგროვილი და აქტიურად ვიმუშავთ, რომ ორივე მხარე, რა თქმა უნდა, რომ აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ ვიღაცას გვინდა ხელი გადაუგრიხოთ ამ კანონით. პირიქით, ჩვენ გვინდა რომ ბაზარზე დავარეგულოთ სიტუაცია, რომ იგივე ქართულ რიტეილერებს არ შეექმნათ შემდეგ პრობლემა, იმიტომ რომ საკმაოდ სერიოზული პრობლემების წინაშე აყენებს იგივე Carrefour-ის ქმედება ქართულ რიტეილერებს, რადგანაც როდესაც მიმწოდებელ კომპანიებს სერიოზულ პრობლემას უქმნის, ფინანსური პრობლემები ექნება და შემდეგ კეთილსინდისიერ გადამხდელებსაც ვერ აწოდებენ ნორმალურ რეჟიმში პროდუქტს. ამიტომ დავარეგულირებთ აუცილებლად 100%. ეროვნების ყველა თანაბარ პირობაში უნდა იყოს და მნიშვნელოვანია რომ ყველასთვის იყოს თამაშის წესები განსაზღვრული და რა თქმა უნდა პატიოსანი წესები. ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს. ივაი ჭყონია, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი, გიორგი ცერცოძე, იურიდიული ფირმა JNT Consulting-ის მმართველი პარტნიორი და ალექსანდრე ნაჭყაბია, Nexia TA Legal-ის იურიდიული მომსახურების ხელმძღვანელი იყვნენ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად.